ეს არჩევნები არც თავისუფალი იყო და არც სამართლიანი. ასე აფასებენ საქართველოს დასავლელი პარტნიორები 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებს. გმობცა ერთაშორისო ნორმების ყველა დარღვევას და უერთდება ერთაშორისო და ადგილობრივი დამკვირვებლების მოწოდებას. ჩატარდეს არჩევნებთან დაკავშირებული ყველა საარჩევნო დარღვევის სრულყოფილი გამოძიება. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ენტონი ბლინკენის განცხადება შეანათგვამი, რომელსაც საქართველოსი ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო წარმომადგენელს. ბლინკენი ასევე საქართველოს პოლიტიკურ ლიდერებს მოუწოდებს კანონის უზენაესობა დაიცვან კანონ გლობა გააუქმონ რომელიც ძირსთხრის ძირითა თავისუფლებებს და ერთობლივი ადმინისტრაციო პროცესის ნაკლოვანებების აღმოსაფხვრელად 26 ოქტომბრის არჩევნებს ეხмораება ამერიკის შეერთებული შტატების სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ბენ კარდინი და წერს რომ საარჩენო დამკვირობლების ცნობა შემაშფოთებელი და იმედგაცრუებელია კარდინის თქმით წინ საარჩენო პერიოდში ოცნების კმედებებმა საქართველოს დემოკრატიული პროცესი დააზიანა 2024 წელს საერთაშორისო და ადგილობრივი დამკვირობლები აღნიშნავენ რომ წინასარჩენო გარემო ხასიათებოდა მართველი პარტიის მიერ ადმინისტრაციული რესურსების ბოროტად გამოყენებით. ხმების მოსყიდვითა და ამომრჩევლის დაშინებით რამაც ხელშეუშალა თანასწორი პირობების შექმნას და შეარყია საზოგადოებებისა და საერთაშორისო საზოგადოებების ნდობა, სამართლიანი შედეგების შესაძლებლობის მიმართ. მიუხედავად იმისა რომ საერთაშორისო და ადგილობრივი დამკვირობლები თანხმდებიან რომ არჩევნების დღე ზოგადად კარგად იყო ადმინისტრირებული, ჩვენ აღნიშნავთ сноმებს დარغوებისა და თალკეული ძალადობის შესახებ. საერთაშორისო დამკვირობლებს არ გამოუცხადებია ეთერჩნების შედეგები თავისუფალ და სამართლიანად ჩვენ ვგმობთ საერთაშორისო ნორმების ყველა დარღვევას და უერთდებით საერთაშორისო და ადგილობრივი დამკვირობლების მოწოდებას ჩატარდეს არჩევნები თანდაყშირებული ყველა საერთაშორისო დარგვევის სრულყოფილი განოძიება სერტეშურს და ადგილობრივი დამკვირობლების ანგარიშები არის როგორც შემაშფოთებელი, ასევე იმედგამაცრუებელი, რაც ხათყობს, რომ საქართველოს არჩევნების დღემც ალადობი დაშინებით, აკრედიტებული დამკვირობლების გაძევებით საერთოოუბნებიდან და პროცედურების არათანმიმდევრული გამოყენებით ჩაიარა. ეს წინასაარჩევნო პერიოდის გაგრძელება, რომელიც დაбинჯურდა ეგრეთ წოდებული გამკწვლებისა და საგარეო გავლენის შესახებ კანონის ამოქმედებით, რომელიც ანადგურებს გაერთიანებისა და გამოხატვის თავისუფლებას. მმართველი პარტიის საკვანძო ფიგურების მხრიდან პოლიტიკური ოპონენტების მიმართ ანგარიშწორების მუხრასთან ერთად ამქმედებებმა დიდი ჩრდილი მიაყენა საქართველოს დემო დემოკრატიული პროცესი საქართველოს, ევროპელმა და ამერიკელმა მეგობრებმა არაერთხელ გააფრთხილეს რომ დემოკრატიული უკანდახევა საფრთხეს უქმნის ქვეყნის მისწრაფებებს დასავლურ ინსტიტუტებში როგორც ეს ევროკავშირი და ნატო. მისწრაფებები რომლებსაც ჩვენ ყოველა ვიზიარებთ, მე გავაგზავნე პოცსაარჩევნო განმოს მონიტორინგს და ბაიდენ-ჰარისის ადმინისტრაციასთან მუშაობა, რათა განხორციელება მის რეაგირება ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს ურთიერთობაში. NATO-ს პრეს-სპიკერი ფარა დახლალა 26 ოქტომბერს საქართველოს ჩატარებულ არჩევნებს ეხმაურება და წერს, რომ არჩევნთან დაკავშირებული დარغوების შესახებ ცნობები სრულად უნდა იყოს გამოძიებული. როგორც პრეს-სპიკერი ამბობს, საერთაშორისო საარჩევნო სადამკვირვებლო მისია მაგნიშნარომ საქართველოს არჩევნები არათანაბარ გარემოში ჩატარდა, რაც ძირს უთხრის საზოგადოების ნდობის შედეგებისადმი. საქართველოს არჩევნებთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელებს ევროპოლის საბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი. ის მოუწოდებს ცესკოსა და სხვა შესაბამის ორგანოებს გამოიძიოს გავრცელებული ჩნობები დარغوებთან დაკავშირებით. საქართველოს საარჩევნოების შემდეგ ვაპირებ რომ საქართველოს შევიყვანო ბუდაპეშტში ევროპოლის საბჭოს არაფორმალური შეხდომის დღის წესრიგში ჩვენ მიუთითებთ ეუთო-ოდერის წინასწარ შეფასებებს და მოუწოდებთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და სხვა შესაბამის ორგანოებს შეასრულონ თავიანთი მოვალეობები რომ Strafat გამჯვრალელ და დამოუკიდებლად გამოიძიონ და განხილონ საარჩევნო დარღვევები და აغნიშნული ბრალდებები ეს თავრაウドო დარღვევები უნდა იქნას სერიოზულად გარკვეული და აღმოფხვრილი ჩვენ ვიმეორებთ ევროკავშირის მოწოდებას საქართველოს ხმამძღოლობის მიმართ რომ გამოიჩინონ მყარი ერთგულება ქვეყნის ევროპული გზის მიმართ ასევე ივნიშ დე ოქტომბერში ევროპოლის საბჭოს კონსულტაციების შესაბამისად პოლიტიკურ სპექტრში კონსტრუქციული და ინკლუზიური დიალოგი ახლა უმთავრესია. ნოემბერში ევროპოლის საბჭო შეაფასებს სიტუაციას და საქართველოსთან ურთიერთობაში შემდგომ ნაბიჯებს განსაზღვრავს. საქართველოს საპარლამენტო არჩევნებს ეხმაურება ესტონეთის პრეზიდენტი ალარ კარისი და სოციალურ ქსელში წერს რომ ძალიან საგანგაშო შეშფოთება გაჩნდა არჩევნების თავისუფლებისა და სამართლიანობის შესახებ როგორც ესტონეთის პრეზიდენტი წერს ესტონეთი მკითხეთ დგას ქართული ხალხისა და საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილის გვერდით ეუთოდერის დასკვნები ადასტურებს საფრანგეთის შეშფოთებას საქართველოს მიმდინარე მოვლენებზე ამის შესახებ კი საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ჟან ნოელ ბარო სოციალურ ქსელში წერს და საქართველოს ოფიციალური პირებისგან დარღვეების შესახებ ეფექტურ განმოძიებას მოითხოვს მისეთიკметო საქართველოს ევროკავშირისკენ გზაზე დაბრუნებას უსპატივე უნდასთეს ფუნდამენტური უფლებებისა და პოლიტიკურ ნორალიზმს 26 ოქტომბრის არჩევნებზე გამოვლენილი დარغوები შემაშფოთებელია შვედეთის, ფინეთის, ლატვიის, ესტონეთის, დანიის და ნორვეგიის საგარეო საქმეთა ministrებისთვისაც ministrები ხაზგასმით ამბობენ რომ სადამკვირვებლო ორგანიზაციების მიერ გამოვლენილი დარغوები ძირს უთხრის ქართველი ხალხის უფლებებს დნიამ ხარცუჭერ საქართველოს ხალხის დემოკრატიული უფლებას კონდეს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. შეშფოთებული ვარ ეუთოოდირის დამკვირობლების განცხადებებით, რომ არჩევნები დაზიანდა უთანასწორო გარემოთი, ზეწოლითა და დაძაბულობით. ჩვენ ამ მიგნებებს ძალიან სერიოზულად ვიღებთ. საერთო დამკვირობლების ჩნობები და პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის განცხადება შეუძლებელს ღდის ამ არჩევნების თავისუფლად და სამართლიანად მიჩნევას. არავის აქვს უფლება საქართველოს ევროპული მომავალი მოიპაროს.